რეჟიმის ერთ-ერთი ფუძემდებელი, ხა გებელსგან დიდად განგასხვავდება, იმიტომ ის იყო იმ რეპრესიული მანქანის შემოქმედი, ზის ფილარმონიაში 2500 ადამიანის თანდასწრებით და უსმეს ამ ყველაფერს და ისმენს, ესეც დემოკრატიაა, იმიტომ რომ ეს ადამიანი წესით იქ არ უნაბჯდარი იყო და უნაბჯდარი იყო ცით. ეს ადასტურებს? არა, მარტო ეს არ, არა, მარტო ეს არ დასტურებს, იმიტომ რომ იგივე ის რომ ყველას აქონდა უფლება იქ დასწრებისა, ყველა რა მარტო აქ არ ყოფილა ცხარე დებატები, იყო ცხარე დებატები ქუთაისში, ცხარე დებატები სხვა რაიონებში. დადგმულია ბატონი ბადრი ამბობს. ხო, მე არ ვიცი, დადგმული უფრო ის მახსოვს მე სააკაშვილი რომ შეხვედრებს აწყობდა და იქ ბავშვებს რომ მიიყვანდნენ და მიშა მიშას აძახებინებდნენ, ის უფრო დადგმული იყო. ეხა გაიხსენეს იქ 2010 წელი და მე შემოგთავაზებს, ეხა მე გადავავლე რა ხდებოდა აი ვენეციის კომისიის დასკვნებს 2010 წლის იმ კონსტიტუციასთან დაკავშირებით. ვენეციის კომისიის დასკვნა იყო, მაშინ თვითონ სააკაშვილი მაღიარა, მე წამოღებული მაქვს თუგინაც ნიშანდობლივად აი ეს საინფორმაციოდან ამობეჭდილი ეს ინფორმაცია, რომ სააკაშვილმა თქვა თვითონ, რომ მე ვენეციის კომისია მითხრა, რომ პრეზიდენტს უნდა შემცირებოდა უფლებები, მაგრამ ჩვენ ვართ დიდი გამოწვევების წინაშე, ამიტომ პრეზიდენტის ინსტიტუტს ვერ შეუმცირებთ უფლება მოვალეობს. ანუ თქვენ წარმოიდგინეთ, მაშინაც კი ვენეციის კომისია ითხოვდა იმას, რომ პრეზიდენტს შემცირებოდა უფლებები. და დღეს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი კრიტიკა არის ის, რომ აი პრეზიდენტის არჩევა უნდა მოხდეს პირდაპირ წესით, რომ პრეზიდენტის უფლებები იზღუდება. ვენეციის კომისია 2000 წელს ამბობდა, რომ ვინაიდან სააკაშვილი თვითონ გადადიოდა უკვე საპარლამენტო რესპუბლიკაზე, იმიტომ რომ ის მას ვეღარ აირჩევდნენ მაშინდელი კონსტიტუციის პრეზიდენტად და ასულა პრემიერი გამქთარიყო, თავის თავზე მოირგო ეს კონსტიტუციაც. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის რაზეც ახლა თვითონ აპელირებენ, თავად ვენეციის კომისიის პოზიცია, რომ პრეზიდენტს უნდა ჰქონდეს შემცირებული უფლებები. ამასთან ერთად ახლა ბევრი რამე მეც არ მომწონს, რა თქო, დავავთავრებ რა მოდი. ამასთან ერთად პროცესი არის საკმაოდ დემოკრატიული. ჯერ ჩვენ არაფერი არ აგვაქვს, ჯერ არავის არ მიუღია ეს კონსტიტუცია. არის ასდა სხვადასხვა, მეც ბევრი რამე არ მომწონს, ბევრი რამე მომწონს, მაგრამ ის რომ ეს არის საერთო სახალხო განხილვა, ყველა არის ჩართული, ამას ვერავინ ვერ უარყოფს. ამას სხვათაშორის ამას მიესალმება ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია, ევროკავშირი, ევროსაბჭო, ყველა და თან ერთი რამე არის, პირდაპირ ეთერში მიმდის ყველა განხილვა. ეხლა მე თვითონ ვესწრებოდი ფილარმონიაში იმ განხილვასაც, ხო? ყველა შეეძლო იქ გამოსვლა. ეხლა ის რომ რატო ჩაიშალა, ამას ხომ მიზეზები აქვს, მაგრამ ის რომ დემოკრატიულად მიდის ეს ყველაფერი, ეს არის ნიშანდობლივი და ამას ყველა აღიარებს, მაგრამ არ აღიარებს მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ ეხა კომუნისტური პარტიას ეხა მე არც კომუნისტი ვარ და სიმართლე რომ გითხრა, ამ ქვეყანაში კომუნისტებსაც აქვს ცხოვრების უფლება, თან ეხა ჩვენ ჩინეთის რესპუბლიკასთან ძალიან მჭიდრო ურთიერთობები გვაქვს და ვფიქრობ ესე ხელაღებით კომუნისტების ლანძღვაც თლათ არ იქნება, იმიტომ რომ მეგობარი როდესაც ყავს ის ქვეყანა რომელიც კომუნისტური, მაგრამ კომუნისტები თქვენ იცით რა არის, კომუნისტებზე უარესი ხართ, იმიტომ რომ თქვენ რაში გამო აი უკვე ნიკამი არ მაძლევს საშუალებას. არა, მე ჯერ ვლაპარაკო, აი ისიც ლანდება თქვენ ლაპარაკის მოსმენის უნდა აი არა გაქვთ ელემენტარული, როგორც თქვენი სულიერი ლიდერი მიხეილ სააკაშვილი ვერ იტანდა განსხვავებული პოზიციას. თქვენ წეგან რომ ჩვენ კომუნისტები არ უნდა ვლანძღოთ, იმიტომ რომ ჩინეთი არის ჩვენი მეგობარი ქვეყანა და ამ დროს ამ ისე ერთი წადაახლე და კომუნისტებს პლუს მე ამბობ რომ თქვენ კომუნისტებზე უარესი ხართ. ბატონო ბადრი, დაიმშვიდეთ ნერვები. მე ვთქვი რომ როდესაც პარლამენტი ერთი წამი იმიტომ რომ არა ხართ მართალი. ბატონო ბადრი, დაიმშვიდეთ. როდესაც თქვენ ხართ ანტანელია ურთიერთობა, არ არის ნიკა, გეუბნები. კორექტულად. ერთი დრამი არის, როდესაც პარლამენტი რაზე ვთქვი რომ პარლამენტის თავმჯდომარე როდესაც ერთ რამეს მოგიწოდებს, მეორეჯერ მე თქვენთან აღარ დავჯდები დებატებს, იმიტომ რომ ხა თუ შეიძლება მომე ის ისაუბრებ. როდესაც პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა, რომ აი კომუნისტებზე რაღაც ისეთ თქვა, რომ აი არა აქვს ამ ქვეყანას ცხოვრების უფლება უთმა. მასე არ უთქვა. Ну, ან პოლიტიკურ ველზე ყოფნის უფლება არ აქვს. მე ვფიქრობ, სხვათაშორის ეხა მე ზაზა გაბონიას უსმენდი და მე ძალიან მომეწონა ბექა ნაცვლიშვილის განცხადება. აი ბექა ნაცვლიშვილმა და კიდე რამდენიმე დეპუტატმა ძალიან სწორი საღი პოზიცია დაიკავეს და ის რასაც მე ვიძახი, ის თქვა ბექა ნაცვლიშვილი. ანუ კოალიციაში დემოკრატია არის. ანუ არ შეიძლება დაყოფა იქ გააკრიტიკოს
ეს ხათაშორის ის და ესე ხელაღებით რომ იქ ხალხმა ჩაშალა თლათასი არ არის იმიტომ რომ მე რაზე ვლაპარაკობ ამ ქვეყანაში ჩვენ თუ დემოკრატიულ საზოგადოებას ვაშენებთ ყველას აქვს ამ ქვეყანაზე ცხოვრების უფლება ეხლა თუ ლიბერალისტებს აქვს და ფემინისტებს აქვს ცხოვრების უფლება კომუნისტებს აქვს მაგრამ ეს იმას კი არის ჩვენს რომ კომუნისტური იყოს ქვეყანა ერთი მაინტერესებს ვასილ მჟავანაძე იყო კომუნისტი შეედარონ და მაგის ნახევარი გააკეთონ რაც იმ კაცმა გაუკეთა ქვეყანა ეს შეხვედრები თქვენ გიქმნით თუ არა შტაბეშტილებას რომ მართლაც ისმის განსხვავებული რა თქმა უნდა ამაზე დავიწყე და ჯერ ერთი ხელისუფლება ითვალისწინებს გარკვეულწილად ოპოზიციის პოზიციას გახსოვთ ალბათ თქვენ რომ მაჟორიტარებთან დაკავშირებით იყო ერთი წამი დამამთავრე და მოგეცემა დიდი გადაცემა და რამდენიც გინდა ილაპარაკეთ ანუ მაჟორიტარებთან დაკავშირებით იყო პოზიცია ხელისუფლების რომ უნდა შენარჩუნებულიყო შემდეგ წავიდნენ დათმობაზე ხო ეხლა იგივე მიდის მაგალითად იგივე პროცენტებთან დაკავშირებით ბონუსებთან დაკავშირებით ანუ იმ მიწის საკითხთან დაკავშირებითაც ძალიან მომეწონა აგერ ზაზაგაბუნია საუბრობდა რომ გავითვალისწინებთო ჩვენ ამ მოსახლეობის პოზიციასო ანუ ხელისუფლება ითვალისწინებს სააკაშვილისგან განსხვავებით ამ პოზიციებს იმიტომ რომ სააკაშვილი არ გაითვალისწინა ვენეციის კომისიის დასკვნა და თავად აქვს აღიარებული პრეზიდენტის ინსტიტუტთან დაკავშირებით დემოკრატიულად მიდის მაგრამ საბოლოოდ რა იქნება ჯერ ჩვენ არ ვიცით და იმედი მაქვს რომ ხელისუფლებას ეყოფა კეთილგონიერება და ყველა იქ შეხვედრებზე როდესაც იყო ხაზგაქმა იმ ოჯახის დეფინიციასთან დაკავშირებით იმ მიწასთან დაკავშირებით ამას გაითვალისწინებს კარგით ბალობ ნიკოლოს ბაგრო ბადრი აი ნახეთ ძალიან საინტერესო რამ აღნიშნა მე გულისხმობ ესე იგი ბექა ნაშვიშვილის რეაქციას